ეთერში ამთავარი 6-ზე მე ქეთი ყვაჭანტირაძე ვარ. რამდენიმე თვიანი პაუზის შემდეგ მიხეილ სააკაშვილი დღეს საჯაროდ გამოჩნდა. საქართველოს მესამე პრეზიდენტი საქალაქო სასამართლოს კლინიკა ვივა მედიდან დისტანციურად ჩაერთო. ისაუბრა ქვეყანაში შექმნილ ვითარებაზე. ამბობს, რომ პუტინის პირადი პატიმარია და კრემლის დავალებები პირადად ივანიშვილმა შეასრულა. უპასუხა ქართული ოცნების ლიდერებს სააკაშვილი პოლიტიკურ დებატებში მონაწილეობას ითხოვს. მისი მიმართვის ადრესატი იყო დღეს ვოლოდიმერ ზელენსკიც და უკრაინაში მებრძოლი ქართველი სამხედროებიც. ჯანმრთელობის მძიმე მდგომარეობის მიუხედავად საქართველოს მესამე პრეზიდენტი აცხადებს, რომ მზად არის პოლიტიკური ბრძოლისთვის. მიხეილ სააკაშვილის მიმართვის შემდეგ პროცესი დღეს მალევე დასრულდა. დღეს საქალაქო სასამართლო 7 ნოემბრის საქმეს განიხილავდა. ნათია ტრაპაიძე ჩაგვერთვება პირდაპირ ეთერში და უფრო დეტალურად გვეტყვის დღევანდელ პროცესზე, რა ხდებოდა. გისმენთ ნათია. დღეს შეიძლება ითქვას, რომ ხანმოკლე იყო 7 ნოემბრის საქმის არსებითი განხილვა. მიხეილ სააკაშვილის სიტყვის შემდეგ სასამართლომ სხდომა გადადო იმ მიზეზით, რომ კოლეგიის ერთ-ერთმა მოსამართლემ ლაშა კლდიაშვილმა არ იცოდა საქმის მასალები სრულად და შესაბამისად მას ჭირდებოდა დრო. მომდევნო სხდომა გაიმართება 26 ივლისს. რაც შეეხება უშუალოდ მიხეილ სააკაშვილის სიტყვას, 4-თვიანი პაუზის შემდეგ დღეს ის პირველად გამოჩნდა საზოგადოების წინაშე და შეიძლება ითქვას, რომ 1 თებერვლის შემდეგ მიხეილ სააკაშვილის ჯანმრთელობის მდგომარეობა გაუმჯობესებული არ არის. ყოველ შემთხვევაში ამაზე მეტყველებს ის კადრი, რომელიც დღეს საზოგადოებამ საკუთარი თვალით ნახა. სიტყვაში მიხეილ სააკაშვილმა ძალიან ბევრ თემაზე ისაუბრა, მაგრამ უმნიშვნელო მთავარი, რითიც დაიწყო მან საუბარი, იყო სუხი ქართული ოცნების იმ ლიდერების მისამართით, რომლებიც ამბობდნენ, რომ სააკაშვილის მდგომარეობა არის კარგი და ის ხმები, რომელსაც ავრცელებენ მისი ოჯახის წევრები და ადვოკატები, რომ მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა არის მძიმე, არის სააკაშვილის სიმულაცია. მიხეილ სააკაშვილმა დღეს სასამართლოს შემადგენლობას აჩვენა, თუ რა მდგომარეობაშია ის ამ დროისთვის. მიხეილ სააკაშვილმა ასევე დღეს ისაუბრა იმაზე, რომ ადამიანები, რომლებიც არ ეხმარებიან ეხლა უკრაინას და პირიქით მათ ამ ქვეყნის საზიანო განცხადებებს აკეთებენ, უნდა იქნენ დასანქცირებულები. მან პირადად გადაუხადა პრეზიდენტ ზელენსკის მადლობა მხარდაჭერისთვის და ასევე კიდევ ერთხელ გაამახვილა ყურადღება პრეზიდენტ ზელენსკის მოწოდებაზე, რომ მიხეილ სააკაშვილთან შეშვებული იქნას უკრაინელი სახალხო დამცველი და ასევე ექიმთა ჯგუფი.
Mihail Saakashvili, dreptul să mă zgâriți, să dăm fizicuri și susțin mi-au xedat și să mă dăm xnedaris, dăm zadaris, rom activură certos politicur zbitare băși, mișive man ertugari șteavaze bagau câta cartuliot ne bisericii suplebazda, șteavazarom politicur debat epșimi gon monatele oba, ma stânde și am de gucoi, xalch magadat cuitas romelim xare aris martali dăm aris acutar poziției. Am situat შემდეგ Mihail Saakashvili, sa samartos xhtomashi monatsileobaze uaritkva, isev jamrtelobis mdgomareobidan gamomdinare, xhtomats rogorc ukve vtkvi agar gagzelebula, kholod erti shuamdgomloba ganikhila sa samartlom, xhtomis gadadebis mizezi ki gakhta ert-erti akhali mosamartle, romelits aris kolegiashi, Lasha Kldiashvilis informatsiit, mas paraskevs gaagebines rom iqo am kolegiis tsevri da shesabamisat sakmot motsulobiti sakmis qela dokumentis gatsno Vermu astroda și să vă amisat itchova dro rom gaetnosis sakmis masaleps. Advocatul smiacniat rom am sakmeze. Sair tot achildan unda dait cost. Ice bule bebis gamokuleva damot. Meta gamok itchova radgan. Musamartlek diashuli taviden veari. Ho chartuli da sair tajorso standard itualisti nepsimas rom. Musamartle romelis miigeps sabologa ganaces. Sakmeze tliena dunda igos chartuli. Ice bule bata gamokulevaș. Ჩვენი პოზიცია იქნება უცვლელი, იმასთან დაკავშირებით, რომ მტკიცებულებათა გამოკვლევა ამ საქმეში უნდა იყოს ხელახლა, იმიტომ რომ ადამიანის უფლებათა ევროპული სასამართლოს პრაქტიკის თანახმად და საქართველოს შესახოთ დამკვიდრებული პრაქტიკა, როცა მოსამართლე ერთვება საქმეში, რომელიც მანამდე არ მონაწილეობდა მტკიცებულების გამოკვლევაში, მხარეებს აქვთ უფლება მოითხოვონ მტკიცებულებათა გამოკვლევა მოსამართლის თანდასწრებით. ყველაზე მძიმე მდგომარეობაშიც მყოფი ის ფიქრობს ისევ ამ ქვეყანაზე და ამ სახელმწიფოებრიობის გადარჩენაზე. აი ეს unda quella semeta tais danancheni es ojexis tsevrebi es qualaferi ak zalyan ukana planze tsarmoitkides ai magisvis tavari ari ro ai es sakhemtsipo rogorme gadarches khanakhan mikvirs imetoro me rotsa uzi var gvendit izit ai uchirs khanakhan or sitqas ver getqvis da ak amdeni ilaparaka me dakurebuli davchi me upro ma interesebs ai rogor gauzleps rogor gauzleps vizualurat ari martla zalyan mzime hesaqurebeli martla rodende unda gzeldebodes მთავრობის ესეთი მიდგომა რომ ესეთ მდგომარეობაში ამყოფებდნენ ადამიანს მე ძალიან ემოციურად იმოქმედა ჩემზე იმეც ვიქონიებ მეთქი ძალიან მიჭირს ამის თქმა მაგრამ როდემდე უნდა უყურეს მთავრობა მართლა როდემდე უნდა თქვა არსებულმა ხელისუფლებამ რომ მიშა სააკაშვილი თურა სიმულანტობს დღევანდელ ხდომაზე სასამართლომ განიხილა მიხეილ სააკაშვილის დაცვის ერთი შუამდგომლობა. ადვოკატები ითხოვდნენ, რომ სასამართლოს დაევალდებულებინა საჯარო ხსულების დეპარტამენტი, რომ მიხეილ სააკაშვილთან შეეშვათ ევროკავშირის ეგიდით შექმნილი ექიმთა კონსილიუმი. ეს ექიმები უკვე რამდენიმე თვეა გავლილი აქვთ საქართველოში ავტორიზაცია, თუმცა ადვოკატების ინფორმაციით ამ დრომდე გაუგებარი მიზეზების გამო ექიმებს არ ეძლევათ საშუალება, რომ შევიდნენ კლინიკა ვივამეტში და მოინახულონ მიხეილ სააკაშვილი, თუმცა ეს შუამდგომლობა სასამართლომ არ დააკმაყოფილა, რადგან მოსამართლეების შეფასებით არ იყო სათანადოდ დასაბუთებული ადვოკატების მოთხოვნა. Მადლობა ნათია. ნათია ტრაპაიძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში. შემაძრწუნებელი, ასე ეხმაურება ევროპარლამენტარი ანა ფოტიგა საქართველოს მესამე პრეზიდენტის ჯანმრთელობის მდგომარეობას. ის ტვიტერზე აქვეყნებს მიხეილ სააკაშვილის ფოტოს სასამართლო პროცესიდან. დღევანდელი პროცესიდან კარგად ჩანდა, რომ მიხეილ სააკაშვილის მდგომარეობა მძიმეა, მან ამის სადემონსტრაციო დისტანციურად ჩართვისას მაისური წაიწია. ნინო სამყურაშვილი ჩაგვერთვება პირდაპირ ეთერში და ის გვეტყვის, რა გამოხმაურებები მოყვა დღეს.
ეს საქართველოს მესამე პრეზიდენტის გამოჩენას გისმენთ? Ხე, დავუსვათ ევროპარლამენტარებით პეტრას ავსტრევიჩუსმა, რომელმაც ძალიან კარგად იცის მიხელ სააკაშვილის მთლიანად საქმე და მისი ჯანმრთელობის მდგომარეობაც, აქვეყნებს სტატუსს და უკაცრავად ტვიტერზე აქვეყნებს თავის განცხადებას და ის ამბობს, რომ საქართველოს ყოფილი პრეზიდენტი მიხელ სააკაშვილი სასამართლო მოსმენაზე დღეს ამ სერიოზულად დაავადებულ ადამიანს უარს ეუბნებიან უფლებაზე, რომ ევროკავშირის სამედიცინო ექსპერტებმა მოინახულონ საქართველოს კარგავს თავის პატრიოტებსა და ოცნებას, წერს პეტრას ავსტრევიჩუსი ევროპარლამენტარი, რაც შეეხება ანა ფოტიგას. ანა ფოტიგამ დაწერა ქართულ ენაზე, რომ ის რაც ნახა, როგორც გამოიყურება მიხელ სააკაშვილი, ეს ყველაფერი არის შემაძრწუნებელი. ქართული ოცნება დღეს თავს იმართლებს, რა თქმა უნდა, მათ თავიანთ მთავარ არგუმენტად მოაქვთ სტრასბურგის ადამიანის უფლებათა ევროპული სასამართლოს გადაწყვეტილება, რომელიც რამდენიმე თვის წინ გამოიტანა სტრასბურგის სასამართლო და ამბობენ და ისე მოუწოდებენ მიხელ სააკაშვილს, რომ თავარია, რომ საქართველოს მესამე პრეზიდენტმა ჭამა დაიწყოს და ამ შემთხვევაში პრობლემა საერთოდ მოგვარებული იქნება. დღეს განცხადება საგანგებო გააკეთა ასევე ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარემ ლევან ხაბეიშვილმა. მან ორი საკითხი მოითხოვა. ერთი ის, რომ ევროკავშირის მისია ექიმები აუცილებლად უნდა მივიდნენ და აუცილებლად უნდა ჩამოვიდნენ საქართველოში და მათ უნდა ჰქონდეს ქართული ოცნებისგან ნებადართული, რომ შევიდნენ და მოინახულონ მიხელ სააკაშვილი. საუბარია პოლონელ ექიმებზე და ასევე მეორე საკითხი მან მიმართა პარლამენტის თავმჯდომარეს შალვა პაპუაშვილს, რომ პარლამენტის წევრებს მიეცეთ თავიანთი უფლებამოსილების განხორციელების შესაძლებლობა და ჰქონდეთ მათ უფლება, რომ საქართველოს მესამე პრეზიდენტთან მიხელ სააკაშვილთან შედიოდნენ და მისი მონახულება შეეძლოთ მათ შორის ვიმამედის კლინიკაში. ასევე ოპოზიციის წარმომადგენლების მთავარი მოთხოვნა სხვა წევრებმაც, ვინც გააკეთეს განცხადებები, სწორედ ეს არის, რომ დღეს რაც აუცილებელია მიხელ სააკაშვილისთვის უნდა იყოს ის, რომ ევროკავშირის ექიმები დაუშვან მიხელ სააკაშვილთან და მოხდეს მისი ჯანმრთელობის მდგომარეობის ადეკვატური შეფასება და შემდეგ უკვე გადაყვანა საზღვარგარეთ. დღეს კიდევ ერთხელ იხილა საქართველოს მოსახლეობამ უმძიმე მდგომარეობაში ყოფი საქართველოს პრეზიდენტი, რომელსაც ბიძინა ივანიშვილი ტერორისტი პუტინის დავალებით ამყოფებს ტყვეობაში. ასევე ჩვენ უკვე რამდენიმე თვეა ვითხოვთ ევროკავშირის მისიის შესვლას პრეზიდენტ სააკაშვილთან, გულისხმობ პოლონელ ექიმებს, და რამდენიმე თვეა სისხლის სამართლის დამნაშავე რატი ბრეგაძე, რომელსაც უამრავი დანაშაული აქვს ჩადენილი, უარს ამბობს და არაძლევს შესაძლებლობას ევროკავშირის მისიას პოლონელ ექიმებს, რომ შევიდნენ მიხელ სააკაშვილთან და გამოიკვლიონ მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა და თუ საჭირო გახდა ცხადია ჩაერთონ მკურნალობის პროცესში. პირველ რიგში რაც უნდა გაკეთდეს, ეს არის მიხელ სააკაშვილის ჯანმრთელობის მდგომარეობას უნდა ჰქონდეს ადეკვატური შეფასება. იქ უნდა შევიდნენ პოლონელი ექიმები, ეს არის ევროკომისიის ინიციატივა, რომელიც გაჟღერდა რამოდენიმე თვის წინ, და მიხელ სააკაშვილის დიაგნოზი, მათ შორის მისი არ ვიცი მკურნალობის კურსი, თუ რატომ ხდება ესე კატასტროფული წონაში კლება, ეს უნდა იყოს ნამდვილად გამოკვლეული და ყველაზე მნიშვნელოვანი სამწუხაროდ არ აქვს სამართლიანი სასამართლოს უფლება, იმიტომ რომ ჩვენ საქართველოში გვაქვს სასამართლო, რომელსაც მართავს სანქცირებული მოსამართლეების კლანი. ამიტომ ძალიან მძიმე მისი ვიზუალური გარეგნობაც, ეს არის იმის ნიშანი, რომ ამ ხელისუფლებას მხოლოდ და მხოლოდ პროპაგანდის ჭრილში აინტერესებს მიხელ სააკაშვილი. არის ორი მთავარი პირობა, რომ მიხელ სააკაშვილმა ითანამშრომლოს ექიმებთან და შეასრულოს ყველა ის რეკომენდაცია და დანიშნულება, რასაც ექიმები აძლევს, ლევენ ასევე მაქსიმუმი უნდა გააკეთოს კვების აღდგენის კუთხით. ეს ორი საკითხი ურთიერთ დაკავშირებულია, როგორც ექიმები ამბობენ, ანუ ერთი მეორის გარეშე რა თქმა უნდა ვერ იქნება ეფექტური. შთაბეჭდილებების განსახილველად აქ არ ვართ, ჩვენ წარმოვადგენთ ამ შემთხვევაში ხელისუფლებას და ჩვენი მოვალეობა არის, რომ დავიცვათ პატიმრობაში მყოფი ადამიანების უფლებების. აი ბატონო, არჩო, გითხარით, ანუ ფიქრობ რა კომენტარი რომელიც მე მოგეცი გამოგაგდება. გასაგებია, დიახ. კომენტარი რომელიც მე გავაკეთე გამოგაგდებათ ყველა ვარიანტში.
Tia cartulul este nebătutil, obțin trei armoici, n-a titcos și serum, mi-sram dgomereu, baș sahlaim, opa, baș cartulul este mesam prezident, Mihail Saakashvili, dar ocurci zgamul, ureba, am tenat zimi, am si jam tolbist gomereu, baș titcos, am si sahlaim, matara periție, da, arțul, nahalt, Mihail Saakashvili, trei sa sam mrtlo procese, trei sa sebe, ram tenimet utisti, socialul Xel, șigan, schade bagamul, ocurna, nica meliam, naționalul mozrobis, copil, matauci domare, naționalul mozrobis, copil, tauci domare, mukme, tauci domare, sa critică, Armiiheba, pe briram dam tavarit uili armic adrebia, arțhau histuistab, irul ricci, arț patim ristuist, arțnic amelia, socialur xelșida, aseh maureba, im ciamtolobesim, zimem gomareoba, romașit ahlai copeba, sakartos mesam prezident Mihail Saakashvili. Madloba Nino Sankurashvili saubrobda pirdapir eterši. Prezidentis veto dazleulia, parlamentma saarchevno kodeksi shetanili tsvlebebi daamtkitsa gadaqotelebas mkhari 78-ma deputatma dauchira tsinaagmdegi 14 tsavida. Prezidentis mier shetavazebul kanonproekts ki mkhari mkholot 22-ma deputatma dauchira. Dgheidan prezidentis natsvlat kveqanashi CSKO-s tamshdomares da tsevrebs parlamentis tamshdomare shiarchevs. Natali Jakhutashvili chagvorteba parlamentidan am temit pirdapir eterši, gismet Natali. Dia cartul iotnebis mier prezident isveto dazleulia dgheidan zalaši șeuida martveli partiis mier shemushaobuli kanonproekti romlis meshveobitats sakartvelos khelisupleba martivat shezlebs kidev erti institutis am shemtkhoeshi tsentraluri saarchevno komisiis sruad damorchilebas amastan ertat umravlesobam ar gaithvalisina prezident Salome Zurabishvilis mier gamogzavnili arts erti motivirebuli shenishna rats imas nishnavs rom dges parlamentma dokumentis pirvandeli versia miigo qvelanairi shestorebis gare Miu Hedavati Misaromam Canon Project, a critic Ebnen Rogorts Kverni Shignita Seve Kverni Zgaret, Magalta Chuen Gvaxos, Amsak Itze Venecijs Komisijs, Unzimeshi Shepa Seba Kartumauts Nebamukan Mainzar Daihia, Martveli Partia, Arca Uida Kompromiseta, Dresk Enchis Prista Sulebishem de Kartul Jotnebis, deputate Biseoam Kitsebnen Romat Mires, Origadat Votile Badarom Isini Mukme de Benzahemci po interese Vidan, Gamom Dinare, Amsak Itze Ramdenimets Utistinga, Etak Omentari Salome Zurabishvilis, Sapar Parlament om divan matzromlis tuisat shemash potebelia umravlesobis mier miigebuli gadaqvetileba Gheorghi Mtsxelwadze pirdapir atskhadebs rom es kanoni tsinaaghmdegobashi modis evropul standardebtan opozitsiashi ki amboben rom kartulma utsnebam daarghvia rogorc sakartvelos konstitutsia aseve evrokomisiis mier gatsemuli rekomendatsiebi da am nabijit mati tkmit kveqana kidev upro metad dashorda dasavlets Când am avut minet, verenai argumente, da, verenai dama ce rebeli asta, imisa, tu rogoșe izleba, compromisul gadat cu etileba, i posimaze uvarisi, vidre, etvarte uli, gadat cu etileba, da, danișna, centralul ustaciunul comisiei stavdumar, soța veneției comisiei tasunat, da, se veșuvalre duri angarișit eurocomisiei, Mi uitam da ima zero, ma agnișnul uțuleba, aruna copile comigebuli. Prezidentis vetos dazleva Murik Gjerze, emsahureba damoukidebeli instituțiebis, da amșem tkhovaši sarčevnu administrațiis ngrevas, da shesavamisat chveni kveqnis evropuli momavlis ngrevas, imitom rom Eurocomisiis ert-erti umtavresi rekomendatsia iqo soret ისეთი მნიშვნელოვანი ინსტიტუციების გაძლიერება, როგორიც არის საარჩევნო ადმინისტრაცია. განსაკუთრებულად ახალი, ახლა ქართული ოცნება დღეს რაც გააკეთა არაფერი არ არის, გარდა იმისა, რომ მათ საბოლოოდ დაიქვემდებარეს თავიდან ბოლომდე ცენტრალური საარჩევნო კომისიის თავმჯდომარე, ცენტრალური საარჩევნო კომისია. Ფიქრობ, რომ სწორედ ამ ბეწოს დაძლევა და პრეზიდენტის შენიშვნების გაუთვალისწინებლობა არის კიდევ
ვერთი ნაბიჯი იმისკენ, რომ ქართულ ოცნებას არავითარი პოლიტიკური ნება არ გააჩნია იმის, რომ 12 რეკომენდაცია შესრულდეს თავიდან ბოლომდე სრულყოფილად, მაგრამ მათ აქვთ რაღაც ის მოლოდინი, რომ ისე გააყალბებენ არჩევნებს, რომ მეტმას დალაუფლება შეუნარჩუნებს. დემოკრატიას სჭირდება სტაბილური და ნეიტრალური საარჩევნო ადმინისტრაცია, რომელიც არ არის პარტიების ვაჭრობის საგანი და რომლისთვის ძირის გამოთხრის ბერკეტი არ აქვს არცერთ პოლიტიკურ პარტიას, მით უმეტეს თუ ეს პარტია უკვე მხილებულია დემოკრატიისთვის ძირის გამოთხრაში, შეგახსენებ, რომ ეს იყო ზუსტად ევროსტრუქტურების და ევროპელი პოლიტიკოსების შეფასებები ამ ოპოზიციის მიმართ, როდესაც ისინი 8 თვის განმავლობაში საბოტაჟს უცხადებდნენ დემოკრატიულად არჩეულ პარლამენტს. Მოკლედ, ქართულმა ოცნებამ დღეს საქართველოს პრეზიდენტის რიგით მესამე ვეტო დაძლია. მართველმა პარტიამ სპეციალურად ამისათვის რიგარეშეს ხდომაც კი ჩანიშნა და ამიერიდან ქართული ოცნება ერთპარტიულად ნებისმიერ დროს შეძლებს მისთვის ასურელი კანდიდატის დამტკიცებას ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში. მადლობა ნატალი. ნატალი ჯახუტაშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. ვეტო არ იყო დღეს ერთადერთი, რის გამოც პრეზიდენტი ოცნების მხრიდან თავდასხმის ამიზნე გახდა. ორდღიანი დუმილის შემდეგ სახელისუფლებო გუნდმა სალომე ზურაბიშვილმა იერიში მისი მედიასთან შეხვედრაზე გაჟღერებული კრიტიკული გზავნილების გამო მიიტანა. ქართული ოცნების განსაკუთრებული გაღიზიანება პრეზიდენტის იმ განცხადებებმა გამოიწვია, სადაც სალომე ზურაბიშვილი პოლარიზაციის გაღვივებაში ხელისუფლებას და პირადად პრემიერ ღარიბაშვილს ადანაშაულებს. პრეზიდენტი მისი პოზიციის და ნიკა გვარამიას შეწყალების გამო გააკრიტიკა ირაკლი კობახიძემაც. ქართული ოცნების თავმჯდომარე დარწმუნებულია, რომ სალომე ზურაბიშვილმა სხვისი დავალება შეასრულა და ამით პოლარიზაციის გაღრმავებას თავად შეუწყო ხელი. მე არ მეყურებოდა როგორ გითხრათ ჩემს თავს. ეს ცოტა ხო იყო ჩემს ვერ გეტყვით. ბატონო, კელი დეგნანმა თქვა რომ პირდაპირ ახლა ცოტა პოლარიზაციას, რა ცოტა პოლარიზაციას. თქვენ გახსოვთ რომ ბარამე იყო ამ ქვეყანაში ერთ-ერთი მთავარი პოლარიზატორი, ხო, ვინც აგვიოდა პოლარიზაციას. გახსოვთ მისი ძილციტყვაობა პირდაპირ ეთერში, ხო, ათასი უბედურება, რასაც ის ლაპარაკობდა, მათ შორის სალომე ზურაბიშვილზე და ასე შემდეგ. დავიწყებაზე კი არ არის. ეს ადამიანი, რომელიც იყო პოლარიზაციის თავარ გამგვეობელი ქვეყანაში, როცა გამოდის გარეთ, რა თქმა უნდა, ეს ნიშნავს იმას, რომ რისკები მისი მხრიდან პოლარიზაციის გამგვეობის კუთხით იზრდება. ერთადერთი წელი, როცა ის არ ბილციტყვაობდა, იყო როცა იყო ციხეში. ერთადერთი წელი, დანარჩენი ის ბილციტყვაობდა. სალომე ზურაბიშვილი იყო მათთვის სასურველი პრეზიდენტი, იმიტომ რომ თვლიდნენ, რომ მათ გახადეს ის პრეზიდენტი და ამიტომ ის მუდმივად მათქება დიდებაში იქნებოდა, მაგრამ ზურაბიშვილმა გამოავლინა ის თვისებები, რაც მიაჭვიანებდა, რომ რაღაც მომენტში გამოვლინდებოდა. 5 წლის წინ ვეუბნებოდი ერთსაც და მეორესაც, რომ ასე იდეალიაში ვერ იქნებით. ახლა ეს არის ანალიზი, მაგრამ რა გვაქვს შედეგი? შედეგი გვაქვს ამ თვალსაზრისითაც დასუსტებული სახელმწიფო. პრეზიდენტმა მიიღო არა სუბიექტური, არამედ აბსოლუტურად ობიექტური და რაც თავარია სამართლიანი გადაწყვეტილება ნიკა გვარამიასთან დაკავშირებით და იმსახურებს დარწმუნებული ვარ ყველა ობიექტურად მოაზროვნე მოქალაქისგან მადლიერებას და მადლობას ჩემგანაც მათ შორის. რაც შეეხება ქართული ოცნების ამ დამოკიდებულებას, ამ მე ვიტყოდი ისტერიას, გასაგებია, იმიტომ რომ ქართული ოცნებისთვის საუბედუროდ ჩვენთვის მიუღებელია ნებისმიერი ინსტიტუტი, მით უფრო პრეზიდენტის ინსტიტუტი, რომელიც იქნება დამოუკიდებელი. ადამიანი უსამართლოდ ყავდათ დატყვევებული. პრეზიდენტმა გამოუშვა, ხო? ეს ფაქტურად მათაც წნეხი და ტვირთი მოაშორა სინამდვილეში ქართულ ოცნებას, მაგრამ ვერ ხვდებიან ამას და იცახიან გვარამიას პოლარიზებამდე. რას ამბობს გვარამია? გამოვიდა ადამიანი მშვიდობაზე ლაპარაკობს, გაგებაზე ლაპარაკობს და რა ვიცი, მიტევებაზე ლაპარაკობს, რასაც უსმენ და პოლარიზება სად დაინახეს? მართლა არ ვიცი, თვითონ არიან პოლარიზებული და გაგიჟებულები სინამდვილეში. სანქციები ჯორჯიან ერვეის და მის დამფუძნებელ საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტროში უკრაინის საქმეთა დროებით ირწმუნებული დაიბარეს. ალექსანდრ შულგას უწყებაში მისვლა სწორედ უკრაინის მიერ ქართული ავიაკომპანიის და თამაზ გაიაშვილისთვის დაწესებულ შეზღუდვებს უკავშირდება. უკრაინის ხელისუფლების გადაწყვეტილებას აბსურდი და უსამართლო უწოდა გაიაშვილმა და საქართველოს ხელისუფლებას საპასუხო რეაგირებისკენ მოუწოდა. გაიაშვილი ამბობს, რომ ოფიციალური კიევის შეცდომაში ქართულმა ოპოზიციამ შეიყვანა.
Nani Sisoadze mușaobs temaze da ichagortoba pirdapir etershi gismetnari. Keti rogor chans aviakhazebis dasanktsirebam da tames gaiashvili sanktsirebashi moqolam dabneuloba panika da ertkvari didi mnepadagelva gamoiqvia martvel gunchi da sore da amas shesazloa ukavshirdebodes is fakti rom sul randomime saatis tsin sagareo sakme da saministroshi daibares ukrainis droebiti sakmetar tsmunebuli Oleksandr Shulgasi da mtavari sasaubro tema sored is sanktsireba iqo romelits 1 ivlis da uzesta tames gaiashvilsa da mis kompania sakartvelos aviakhazebs თუმცა დეტალები რაზე ისაუბრეს და რაზე იმსჯელეს მხარეებმა საგარეო საქმეთა სამინისტროს ჯერჯერობით არ გაურცელებია, თუმცა არის გავრცელებული ინფორმაცია იმასთან დაკავშირებით, რომ ეს ნამდვილად შეეხებოდა სანქციებს. რაც შეეხება თავად სანქციების თემას, თამაზ გაიაშვილი რამდენიმე დღის წინ გამოეხმაურა მის წინააღმდეგ დაწესებულ სანქციებს, უწოდა უსამართლო და საქართველოს ხელისუფლებას მყისიერი ნაბიჯების გადადგმისკენ მოუწოდა ერთგვარი ultimatumit ce au gena da stovarom imokmedon am trăit და usamartobis în angdek vinaida ni s-a dat nașaule pe opoziția strom ucrainis cheli supleba opoziția am șeiguana șet stomași cuen trecem tel trei scandalul bășit stil obitram Georgian Airways scandal tamas caieșulis când magos mina ganvart ebebi tu razgulis mobsi sunt esieria gire bășit cheli suplebi sunt credan tumța compania și cuen șeke tu bzar pasul hoben rachei heba tava de experte bășe paseba si sinia bobenrom ucve este Bulli sancție biaris udidesi reputație uliziani, Sakartvelos zina agamdeg da kidev ertkhel avlins fakts rom Sakartvelo ekhmareba ruseț sancțiebis gverdis avlaši da shesadzleberia rom Makfolis shetavazeba miigos rogorc Amerikis Shertebulma shtatebma aseve Evropis svadasva kveqanam da aramkholod konkretulad aviakhazebi aramet sva kompaniebits agmochnen saertashortso sancțiebis kvesh. Tavistavat, aptilepro, ara, gamoricul, șemdegina bijebi, mopes, europis, hridanac, da, americis, hridanac, sancțiile bizgaparto e bas, rața, cum am undat, alianțul, aisa, pe pasagatul, samuclal cu aviații, stuis, șuen tuis, da, mi-am arătat cu ideea vertehorul, sota. Gons moegnon, ro, Putinist teroristul regimtan brzolași, asta în Gamklavebași, Helsuns opt, sancțiile bizgurdi sau lași, Helsuns opt, economicul i sacmian obisgan hurțele bași, rațaris, civeni eronului, ta sahemci poebrivi interese bis saziano. Ar erti de destulebuli pacti sa rom Sakartvelo Ruseț ehmareba sancțiebis gverdis avlaši da imaši rom ekonomikuri blokada dasțlios martveli gundi qovltvis amtkiceps imas rom es ase ar aris da qvela im adamians da gavlenian figuras aqenebs sheuraqopas ertkvarat tsils amebs rom Sakartveloze mizan mimartuli tavdasma xteba da rom Sakartvelo ar ehmareba Ruseț sancțiebis gverdis avlaši dges ekonomikis ministrmat soreda es tkva da axsena rom zalian dasanania rodesats partneri cu ecnabiscan, dar mai ceres ucrainiscan, scăuzit epis bral de pe psismenen. Și vom martlat politicurat campiro pe buli, ca de scotileba, imitom rocem, hedau trom, talian beuri, cu ecnabis, talian beuri avia companie, da prin nas ruseci, da ucrainis heli suplebi sufriden, am scăuzit rat reacția în gaz, hoteleba, scăuzim tvoși ar copila. Și se va misat, sam suharu ait costrum, origi, talian aramigo bruli, ca de scotileba, uihile, cuen ucrainis heli suplebi, da ასეთი ფაქტები ჩვენ ჰქონდა წინა შემთხვევებში, როდესაც საქართველოს
რამდენიმე მოქალაქეს ეგრეთ წოდებული სანქციები დაუწესა უკრაინის ხელისუფლებამ. საქართველოს ხელისუფლებამ აჩვენა, თუ რამდენად საიმედო პარტნიორია დასავლეთისთვის სანქციების გვერდისავლის აკვეთის კუთხით საქართველო და დაიმსახურა მადლობა ძალიან მკაფიოდ და პირდაპირ. Da, ვფიქრობ, რომ ამ თემით სპეკულირება არის უბრალოდ უპასუხისგებლობა. შიმ შემთხვევაში ვხედავთ ესეთ პროცესებს, რომ ოპოზიციონერები, რომლებიც თავიანთი ქვეყნის ინტერესების საწინააღმდეგოდ მოქმედებენ, სამწუხაროა, მაგრამ ეს ასე უნდა ითქვას, ისევ საქართველოში პოლიტიკური ძალები ახერხებენ შეცდომაში შეიყვანონ პარტნიორი ადამიანები, უცხოელები და ასე შემდეგ. თუმცა ჩვენ მოდი დავაყოთ ოფიციალურ კომუნიკაციას და ოფიციალურ ინფორმაციას და საქართველომ დაიმსახურა მადლობა. ერთია, რას ამტკიცებს მართველი გუნდი და მეორე, რაზე მეტყველებს ფაქტები. ფაქტი კი ერთია, რომ ვლადიმერ ზელენსკი მიიღო გადაწყვეტილება დაასანქციროს რუსეთთან კავშირში და სანქციების გვერდის ავლის დახმარების ბრალდებით 190 პირი და 290 კომპანია და მათ შორის მოხვდნენ საქართველოს კომპანიები. ერთ-ერთი არის საქართველოს ავიახაზები და მისი დამფუძნებელი თამაზ გაიაშვილი. მადლობა ნანი, ეს ნანი სისვაძე იყო. კასპში მომხდარი თავდასხმა და ძალადობა ნაციონალური მოძრაობის წევრებზე. ლევან ხაბეიშვილი ორი დღის წინ მომხდარ ფაქტზე პასუხისმგებლობას ხელისუფლებას აკისრებს. პარტიის თავმჯდომარის ინფორმაციით, ხელისუფლება თავდამსხმელების დაშჯის ნაცვლად საქმის აღძვრას ნაციონალური მოძრაობის წევრებზე აპირებს. ლევან ხაბეიშვილი მიმართავს ქართულ ოცნებას შეწყვიტონ მისი თანაგუნდელების დევნა. 3-4 საათის განმავლობაში ისროდნენ ქვებს, იქცეოდნენ ველურად, სიტყვიერ შეურაცხყოფას აყენებდნენ მათ შორის ჩემს თანამებრძოლებს, ლეწავდნენ იქ ავტომობილებს, იყვნენ ყირაზე და არ გაგიკვირდება თუ ახლა გეტყვით ამბავს, თუ როგორ თხზავს შინაგან საქმეთა მინისტრი ჩვენს წინააღმდეგ საქმეებს და უნდათ დაგვაბრალონ, რომ ჩვენ გავლახეთ და თავპირი დავალეცეთ კოცანცურებს. კონკრეტული ინფორმაციების საფუძველზე მე მინდა საზოგადოებას უთხრა და გავაფრთხილო გომელაური, ეს კაგებეშინიკი, რუსეთის აგენტი ოფიციალური, რომ ხელი არ წაუწდეს და ჩემს თანამებრძოლებზე სისხლის სამართლებრივი დევნა არ დაიწყოს. თუ რამე გინდათ და თუ ვინმეზე საქმეების აღძვრა გინდათ, აგერვარ, ლევან ხაბეიშვილი არ გაურბის არც კითხვებს, არც სისხლის სამართლის საქმეებს. ფიზიკური დაპირისპირება ხარაგაულის საკრებულოში. მუნიციპალიტეტში არსებულ ინფრასტრუქტურულ მდგომარეობასთან დაკავშირებით ოპოზიციამ დროებით კომისიის შექმნა მოითხოვა, რასაც ქართული ოცნების გაღიზიანება მოყვა. ნაციონალური მოძრაობის წევრების თქმით, ხარაგაულში მძიმე ვითარებაა სოციალური მიმართულებითაც. ადგილობრივი ხელისუფლება კი მხოლოდ პირად კომფორტზე ზრუნავს. ოპოზიციის ამ განცხადებას მწვავე დაპირისპირება და ხელჩართული ჩხუბი მოყვა. რა ხდებოდა საკრებულოზე, დეტალებით ირაკლი ვაჩი ბერაძე ჩაგვერთვება. გისმენთ ირაკლი. ფიზიკური დაპირისპირება ხარაგაულის საკრებულოში. ოპოზიციას დღეს სურდა ესაუბრა მუნიციპალიტეტში არსებულ მძიმე სოციალურ და ინფრასტრუქტურულ მდგომარეობაზე. თუმცა მას შემდეგ, რაც აღნიშნულ თემებზე ერთიანი ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლებმა საუბარი დაიწყეს, ქართული ოცნების წევრები გაღიზიანდნენ და მთავარი ოპოზიციური პოლიტიკური პარტიის წარმომადგენლებს სიტყვიერი შეურაცხყოფა მიაყენეს და ფიზიკურად გაუსწორდნენ. ადგილზე ვითარება იმდენად დაიძაბა, რომ რამდენიმე წუთის განმავლობაში საკრებულოს ხდომა შეწყვეტილი იყო. ქართულის მუნიციპალიტეტის საკრებულოში უსიამოვნება დაიწყო იმით, რომ ჩვენ ფრაქცია ერთიანი ნაციონალური მოძრაობა მოვითხოვეთ, შეგვექმნა კომისია, რომელიც შეისწავლიდა მუნიციპალიტეტში არსებულ პრობლემებს, მაგრამ ეს კომისია რა თქმა უნდა არ შეიქმნა. ჩვენ გვქსურდა კომისია შეესწავლა მუნიციპალიტეტის მერის მიერ გახარჯული მივლინების თანხები. ანუ გახდა ეს ტენდენცია ისეთია უკვე ხარაგაულის საკრებულოში, როდესაც დააყენებს საკითხს რაიმე პრობლემის მოსაგვარებლად, მაშინვე გადადიან ჩხუბზე და ჩართული ბრძოლა არის გაჩაღებული. მე არც გამკვირვებია მათი აგრესიული მოქმედებები, იმიტომ არ გამკვირვებია, რომ რა სოციალურად დაუცველებზე უნდა ვისაუბროთ დღეს საკრებულოში, სადაც ფაქტიურად დღეს ხდომა მიყავდა თვითონ სოციალურად დაუცველს საკრებულოს თავმჯდომარის მოადგილეს. გვერდზე ეს და ვინაც დაუნიშნა მას სოციალური სტატუსი, ვინც მიანიჭა, კიაზო გამრეკელაშვილი, რომელიც არის სოციალური უზრუნველყოფის სამსახურის ხელმძღვანელი და ახედან
გამომდინარე დღეს იყვნენ ძალიან აგრესიულები, იმიტომ რომ ეს თემები გადაეფარათ. Ეს არ არის პირველი შემთხვევა, როდესაც ხარაგაულის საკრებულოში ფიზიკური დაპირისპირება მოხდა. ოპოზიცია ამბობს, რომ ოცნების ხელისუფლება მუნიციპალიტეტში განსხვავებულ აზრს ვერიტანს და შესაბამისად ნებისმიერ პირს, რომელსაც აქვს განსხვავებული შეხედულება მათ სიტყვიერ და ფიზიკურ შეურაცხყოფას აყენებს. Მადლობა ირაკლეს, ირაკლი ვაჩიბერაძე იყო. ეგნეთში ამჯერადაც შეხვედრა კონკრეტული შეთანხმების გარეშე დასრულდა. მონაწილეებმა გამყოფ ხაზთან წინა შეხვედრიდან დღემდე მოხდარ ინციდენტებზე იმსჯელეს. ქართულმა მხარემ კასრად მოითხოვა უკანონო დაკავებული მოქალაქეების უპირობო გათავისუფლება. სამ დაკავებულ 19 ივლისამდე წინასწარი პატიმრობა გაუხანგრძლივდა, აქედან ერთს ორთვიანი პატიმრობა შეეფარდა, ორზე კი გრძელდება სასამართლო განხილვები. რაც შეეხება ჩხიკვაძეს და ნათაძეს, ვინც უკვე საკმაოდ ხანგრძლივ პატიმრობაში იმყოფებიან, მათზე ქართულ მხარეს კონკრეტული პასუხი არ მიუღია და მათ გასათავისუფლებლად მუშაობა ყველა შესაძლო ფორმატში გაგრძელდება. უსაფრთხოების გარდა მხარეებმა ჰუმანიტარულ საკითხებზეც იმსჯელეს. მომდევნო შეხვედრა ერგნეთში 12 სექტემბერს გაიმართება. კახაბერ ნათაძე და მამუკა ჩხიკვაძე და მათი გათავისუფლების საკითხთან დაკავშირებით კვლავ გრძელდება ძალიან ინტენსიური კონსულტაციები. ბორდერიზაციასთან დაკავშირებით ჩვენ წამოვწიეთ ის საკითხები, რაც დილით მოგახსენეთ, რაც განხორციელდა სტომებს შორის პერიოდში. რეაქცია და პასუხები მათი იყო ორდინალური, მათ ახალი არაფერი არ უთქვამთ და უბრალოდ ყველაფერი დავიდა პოლიტიკურ სპეკულაციამდე და აპელირადამდე ჰიპოთეტური სახელმწიფო საზღვრის მიმართ. უკრაინაში მძიმე ბრძოლები ისევ გრძელდება უკრაინელ და ოკუპანტ ძალებს შორის. გასული დღე-ღამის განმავლობაში 39 საბრძოლო შეტაკება მოხდა, ძირითადად ლიმანის, ბახმუტის, ავდიევკისა და მარინკის მიმართულებით. რუსულმა ძალებმა შეტევა ბახმუტის მიმართულებით დაიწყეს, მაგრამ შედეგს ვერ მიაღწიეს. რუსების საარტილერიო დაბომბვის შედეგად კი 10-ზე მეტი დასახლება დაზარალდა. უკრაინის თავდაცვის ძალებმა 600 რუსი სამხედრო, 1 ვერტმფრენი და 5 ტანკი გაანადგურეს. ასეთი იყო ახალი ამბები ამ დროისთვის. მთავარი პირდაპირ ეთერში 9 საათზე დაბრუნდება. ნახვამდის.